საქმე იმაში გახლავთ, რომ დიდი ვნებათაღელვა არის მერცხესია ქორწინებასთან დაკავშირებით, დაკანონებასთან დაკავშირებით და ეს არ არის უსაფუძვლო ის ხმაური და ის აჟიოტაჟი და სამწუხარო მოლოდინი იმისა, რომ შეიძლება როგორც დასავლეთ ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში ჩვენთანაც მოხდეს მისი დაკანონება საკონსტიტუციო სასამართლოში იქნა შეტანილი სარჩელი იმისათვის რომ მოხდეს კონსტიტუციაში აი ჩანაწერის გაკეთება და საერთოდ ერთსქესიანი ქორწინების დაშვება. კარგად მოგეხსენებათ სამოქალაქო კოდექსში პრინციპში არის ჩანაწერი რომ ოჯახი არის ქალსა და მამაკაცის ერთობა და დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით ეს გარანტირებულია მიუხედავად ამისა საკმაოდ დიდი ფული არის გამოყოფილი იმ კამპანიის საწარმოებლად რომელიც საბოლოო მიზანი გახლავთ ის რომ როგორც უკვე აღნიშნე დასავლეთ ევროპის გავსად საქართველოში ერთსქესიანი ქორწინება იქნას დაკანონებული. ეხლა უკვე იტალია დარჩენილი, სადაც უკვე მიდის მუშაობა იმაზე, რომ იტალიაშიც მოხდეს ამის დაკანონება. ეხლა თუ რა საფრთხე და თუ რა პრობლემა შეიძლება წარმოშვას ამან ეს მე მგონი უკვე ამაზე საუბარი ცოტა არ იყოს ზედმეტად მე მაჩნია, მაგრამ ერთს აღნიშნავ მაინც რომ ერთსქესიანი ქორწინების დაკანონება ეს არის სოდომისა და გომორის ცოდვის მსგავსი ჩადენა და მე ვფიქრობ რომ ჩვენ როგორც ქრისტიანებს პირველ რიგში ქრისტიანული მსოფლმხედველობიდან გამომდინარე ამის გაკეთება საკმაოდ სერიოზულად შეარყევს ჩვენს ქვეყანას იმიტომ რომ ეს არის უდიდესი ცოდვა თუ კი ამას ჩაიდენს ქვეყანა მარტო შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ თუ იქ გაკეთდა აქ რატო არ შეიძლება გაკეთდეს სხვამ რაც უნდა და როგორც უნდა ისე გააკეთოს მაგრამ ჩვენ რეალურად აი ამის განხორციელების შემთხვევაში ის სასჯელი რომელიც დაგვიკისრება შემდგომში ვერ ავწდებით ამ სასჯელს და ამასთან ერთად კარგად მოგეხსენებათ რომ ერის გამრავლების შეწყვეტის ერთ-ერთი წინაპირობაა აი ამ ერთსქესიანი ქორწინების დაკანონება. რა სავალალო შედეგი შეიძლება გამოიღოს, მე მგონი ამაზე საუბარიც ზედმეტია. და მე ვფიქრობ რომ აი ამ მოლოდინების და აი ამ ყველაფერი ნებათაღელვის აღმოსაფრთხებლად საჭიროა ერთადერთი რამ რომ საქართველოს პარლამენტმა მოახდინოს კონსტიტუციაში ჩაწერვა იმისი რომ ქალსა და კაცის ერთობა გარანტირებული იყოს კონსტიტუციით, სხვათა შორის ყოფილმა პრემიერმა ამაზე განაცხადა კიდევაც რომ ჩვენ ამის შესახებ უნდა ვიმსჯელოთ და მუშაობას დავიწყოთ, მაგრამ ეს არ განხორციელდა, ამიტომ ჩვენი აზრით ხელისუფლებამ კარგი იქნება თუ კი აი ამას განახორციელებს. ან მოხდება რეფერენდუმის ჩატარება და ამის შედეგად განხორციელდება ეს, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ სოფლიოს ბევრ ქვეყანაში საზოგადოება წინააღმდეგია ამ პროცესებისა, მაგრამ ხალხის ნების და საწინააღმდეგოდ გადაწყდა ბევრი რამ. მაგალითად 800,000-იანი აქცია გაიმართა საფრანგეთში და მიუხედავად ამისა, მაინც არ შეცვლააფერი საფრანგეთში კლავაც დარჩა ერთსქესიანი ქორწინება. იგივე სხვა ქვეყნებშიც ესეთი პროცესები იყო. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი რომ არა ის სასამართლოს გადაწყვეტილება დღესაც კაცმა არის ის როგორ იქნებოდა პროცესები განვითარებული. თავის დროზე როდესაც ობამა გახდა პრეზიდენტი, მას მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა ერთსქესიანი ქორწინებასთან დაკავშირებით და შემდგომ გაკვირვება გამოიწვია საზოგადოებაში, ამერიკულ საზოგადოებაში, რომ შემდგომში პოზიციები იქნა შეცვლილი. ჩვენ რატომღაც უკვე მომრავლდნენ ის ადამიანები, რომლებიც აი ამას ითხოვენ, მომრავლდნენ პრინციპში ეს საზოგადოებაში მაინც უმცირესობაა ეს ჩვენ დასაბედნიეროთ ეს ხალხი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ კამპანია მიდის სერიოზული და მე ვადარებ ამ ხალხს რაღაც მებრძოლ უღმერთოთა კავშირს, რომელიც არსებობდა ადრე 1927 წელს, რომლებიც ილაშქრებდნენ ეკლესიისა და
პატრიარქის და საერთოდ სარწმუნოების წინააღმდეგ თანამედროვე მებრძოლ უღმერთოები ყავს ჩვენ ქვეყანაში ეს არის ორგანიზებული დაჯგუფება რომლებიც იბრძვიან ეკლესიის წინააღმდეგ და ეხლა ჩვენ დავინახეთ რატომ იდის ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა იმიტომ რომ ერთადერთი ვინც წინააღმდეგი წავა და გაილაშქრებს ამის წინააღმდეგ ორგანიზებულად რა თქმა უნდა იქნება ეკლესია იმიტომ რომ ჩვენი სარწმუნოება ჩვენი მართლმადიდებლობა გძალავს ამას რომ რეალურად ესეთი ცოდვები დაკანონდეს ქვეყანაში და სოდომი და გომორი იმიტომ იქნა აღსული მიწისაგან პირისა და აგრეთვე კარგად მოგეხსენებათ ნოეს კიდობანის ამბავიც, როდესაც სწორედ აი ამ ადამიანების ცოდვებში ჩავარდნამ გამოიწვია ის რომ სასჯელი დაედო ქვეყანას და როდესაც არის საუბარი რომ აი ჩვენ პრინციპში რა უნდა გავხდეთ ცივილიზაციის ნაწილი და ეს საზოგადოებამ გადაწყვიტოს თუ უნდა იქნება ამ ერთსქესიანი ქორწინების მიმდევარი და ის აი ამ ყველაფერს გაიზიარებს თუ არა ეს არ არის მეგობრებო ჩვენ ვართ პატარა ერი 3 მილიონი ეკოთ რომ დავანებო თავი ამ ქრისტიანობას როდესაც ბავშვი გაიზრდება იმ ოჯახში სადაც დედაც და მამაც თქვათ მამაკაცები არიან ან ქალები არიან იქ როგორ შეიძლება ის ადამიანი გაიზარდოს ჯანმრთელ გარემოში და ის ადამიანიც ხო დაკარგული არის იმიტომ რომ ისიც იქნება აგრეთვე იმ იდეალების და იმ იდეის მიმდევარი და ის სხვანაირი ადამიანი იქნება და სხვათა შორის ფსიქოლოგები ამაზე საუბრობენ რომ ეს ბავშვის აღზრდისათვის არის საშინელება, როდესაც ერთსქესიანი ქორწინების შედეგად ბავშვი შვილებენ და ამასთან ერთად გამრავლებაც ფერხდება. ეს არის ერის გამრავლების შეწყვეტის საფუძველი, იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა კაცებისგან ბავშვები არ ჩნდება და არც ქალებისგან. ხო, ამიტომაც არის და ღმერთმა დაადგინა, რომ ქალსა და მამაკაცის ოჯახი არის იკურთხება და აქედან გამომდინარე ჩვენ სერიოზული პრობლემები შეგვექმნება ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ რომ შესაძაც დღეს ვიღაცეები წინასაარჩევნოდ ეკლესიას იყენებენ რაღაცა სარეკლამო კლიპებად და რაღაცა გარკვეულ თავიანთ ქულების ჩასაწერად თუ მართლა ქრისტიანებად მიაჩნია თავი მიიღონ ეს გადაწყვეტილება რომ კონსტიტუციაში იქნას ჩაწერილი და სხვათა შორის არის ბევრ ქვეყანაში ესე მოხდა რომ კონსტიტუციაში ჩაიწერა ზოგან რეფერენდუმის შედეგად მოხდა ეს ზოგან პარლამენტმა მიიღო ამიტომ ჩვენი კანონმდებლობაც უნდა იქნას სრულყოფილებაში მოყვანილი იმიტომ რომ ქვეყნის ძირითადი კანონი არის კონსტიტუცია კანონის შეცვლა ნებისმიერ დროს პარლამენტში უმრავლესობით ხდება კონსტიტუცია საკონსტიტუციო უმრავლესობას კი ძალიან ბევრი ხმები ჭირდება და ამის შეცვლა ძალიან რთული არის და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ ხალხის ნების და ხალხის ნების საწინააღმდეგოდ არ მოხდეს სამომავლოდ ამ გადაწყვეტილების მიღება და მე ვფიქრობ რომ აი ამისათვის რომ ეს ესე განხორციელდეს დღეს არის ამის საფუძველი იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ხედავთ რომ ევროპაში მილიონიანი აქციები იმართება აი ამის საწინააღმდეგოდ აგერ ახლა ჩამოგითვლით ქვეყნებს სადაც არის ეს დაკანონებული ბელგია, ესპანეთი, კანადა, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, ნორვეგია, შვედეთი, პორტუგალია, ისლანდია, არგენტინა, ბრაზილია, საფრანგეთი, ურუგვაი, ლუქსემბურგი, ირლანდია და ეხლა უკვე ნაწილობრივ არის ლეგალიზებული დანიაში, მექსიკაში, ნიდერლანდში, ახალ ზელანდიაში, გაერთიანებულ სამეფოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ფინეთში 2017 წელს იქნება მიღებული ერთსქესიანი ქორწინება. ყველგან არის მიღებული, ხო ფაქტიურად. და ჩვენ ხო ვიცი ჩვენი ამბავი, როდესაც ჩვენ რაღაცა ცუდი რა სადმე ხდება, იმას ვიღებთ, თორე რაღაცა კარგი თუ სადმე ინერგება, იმის გადმოღება სამწუხაროდ არ ვიცით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საფრთხე რეალურია, თანხები მოდის მილიონობით აი ამ კამპანიის საწარმოებლად და ნახეთ რომ ვიღაცები გამოჩნდნენ იქ რატი ამაღლობელი, ლაშა ბუღაძე, იქ რაღაცა შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები სხვათა შორის და უკვე ღიად არ მალავენ აი ამ ყველაფერს და მე არ გამიკვირდება ცოტა ხანში ესეთი კამპანიაც დაიწყოს რომ ადამიანებმა არ დამალონ თავიანთი კუთვნილება, ანუ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის და დააფიქსირონ. იცით რა არის? საქართველო არის ტოლერანტული და შემწყნარებელი ქვეყანა. ჩვენ არავის არ ვერჩით და ვისაც უნდა ისე იცხოვროს და ეს ყოფილა ადრეც რომ იგივე ეს ერთსქესის ადამიანები ერთად ცხოვრობდნენ, მაგრამ ეს არ იყო ესე აფიშირებული და დაკანონებული კანონი. ეს არის საკმაოდ საშიში ტენდენცია თუ კი ეს განხორციელდება და თუ ძალიან უნდათ გათხოვება
და დაქორწინება წავიდნენ ბატონო უცხოეთში და დაქორწიდნენ და თუ გვინდა რაც უნდა ის გააკეთონ, მაგრამ ჩვენ, როდესაც თავი მოგვაქვს, ღვთისმშობლის წინხლი ქვეყანა ვარ და რაღაცა თავს ვიწონებთ, როდესაც ხარ ღვთისმშობლის წინხლი ქვეყანა და ახლა ტრადიციების მქონე ქვეყანა, ხო? ღმერთი, როდესაც ბევრ ამას გაძლევს, ასევე ბევრ ამასაც გთხოვდა, ამიტომ ჩვენ არ გვეპატიება, თუ კი აი ამას განვახორციელებთ. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ საქართველოს პარლამენტს, რომ აი ეს გადაწყვეტილება იქნას მიღებული და ისტორიაში შევლენ ერთი რაღაც სერიოზული დოკუმენტიც იქნება მიღებული მათ მიერ, იმიტომ რომ დიდათ ეხა ეს პარლამენტი ნამდვილად ვერ გამოირჩევა თავისი რაღაცა შრომის უნარიანობით და გარკვეული საზოგადოებაში რეიტინგით. Ну, რა თქმა უნდა, არის ასეთი ინფორმაციები, ღიაც, რა თქმა უნდა, ისინი არ საუბრობენ ამ შესახებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე ერთ პიროვნებას დავეთანხმები, კერძოდ თამაზ მეჭიაურს, როდესაც მან განაცხადა, რომ როდესაც ფულს შენი ხდი, როდესაც რეიტინგი შენია, როდესაც საზოგადოებაში რეიტინგის და ფულთან ერთად ასევე გარკვეულწილად სხვა დამატებითი ნიუანსებით შენი არის, რატომ უნდა გქონდეს ვიღაცას უფრო მეტი ვიდრე შენ, ხო? ეხლა თუ ვიღაცას აქვს საკმაოდ დიდი ამბიციები და აქვს იმისი განცდა, რომ იგი იჩაგრება და უფრო მეტი უნდა მიიღოს, მაშინ მათ დამოუკიდებლად იყარონ კენჭი და დამოუკიდებლად მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და თუ ასეთ თავდაჯერებულები არიან, რომ ისინი ყველას აღემატებიან და მათზეც განან მიიღონ ის შედეგი, რომელსაც თვლიან რომ მიიღებენ, ხო? ეხლა ეს ჩვენი საქმე არ არის და მე სულ არ მაინტერესებს ეხლა ქართულ ოცნება რას და როგორ კვოტებს გადაანაწილებს, სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ ვინაიდან ჩვენს დიდი წვლილი შევიტანეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა კოალიციის ხელისუფლებაში მოყვანაში, იმიტომ რომ მაშინ ორი ძალა იყო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და მთელი საქართველოს დაირაზმა იმისთვის, რომ კოალიცია მოსულიყო ხელისუფლებაში, ამიტომ გარკვეულწილად ჩვენთვის უინტერესო არ არის ამ პარტიაში მიმდინარე პროცესები და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ დღეს ისედაც საკმაოდ დიდი გარკვეული მანდატი აქვს რესპუბლიკურ პარტიას დავიხსენოთ აი მინისტრთა კაბინეტი, როდესაც თითქმის ყველა ისეთი გადამწყვეტი პორტფელი მათ ხელშია და მინისტრის მოადგილეების დონეზე თუ მინისტრების დონეზე ისინი არიან წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. აი თუნდაც ავიღოთ თავდაცვის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, შერიგების და ინტეგრაციის სამინისტრო, პარლამენტის თავმჯდომარე, მათია უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე და რა ვიცი, რამე თუ დარჩა ამ ქვეყანაზე კიდე ისეთი ბერკეტი, რომელიც მათ არ გააჩნიათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება ისე მართლაც, რომ მომავალ არჩევნებში რესპუბლიკური პარტია თუ დამოუკიდებლად იყრის კენჭს, იმიტომ რომ ეს მათთვისაც კარგი იქნება, იცით რატო, როდესაც შენ გაქვს ამბიცია, რომ რაღაცა იმაზე მეტი რეიტინგი გაგაჩნია, ვიდრე ვიღაცას გონია და გახსოვთ ალბათ, რომ როდესაც ხშირად წამოაძახებენ მათ, რომ აი თქვენ 2%-იანი პარტია ხართ. დაამტკიცონ ის, რომ მათ 2% კი არა, 22 და 42% აქვს. ამიტომ გამოვიდნენ და შემდგომში უკვე ერთად გაერთიანდებიან. ერთი რამე არ მესმის მე, რომ თუ გადამწყვეტ ყველა საკითხში ისინი ეწინააღმდეგებიან პარტია ქართულ ოცნებას. აი ყველა სტრატეგიულ საკითხებში თითქმის არის აზრთა ესეთი ჭიდილი და განსხვავებულობა, ხო? მაშინ ადგენენ და აი ვერ გავიგე ხა თუ კი ისინი თვლიან და მიიჩნევენ რომ რაღაცა სხვა მსოფლმხედველობის არიან, რა ოცნება ჭირდებათ იმისთვის რომ შეიყვანოს ვინმე ისინი პარლამენტში და რაღაცა მატარებელსო ჩაებმევა ვაგონი, ისე უნდათ რომ ჩაებან თუ რა ვერ ხვდები. ეს ჩემთვის რაღაცა გაუგებარია, ამიტომ თუ კი ისინი დამოუკიდებლად იყრიან კენჭს მომავალ ესეთ 2016 საპარლამენტო არჩევნებში, პირველ რიგში მათთვისაც კარგი იქნება, ეს იქნება ძალების მოსინჯვა იმისათვის თუ რას წარმოადგენს რესპუბლიკური პარტია დღეს.
რაც შეეხება ჰაგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ დაიწყოს გამოძიება, რას უნდა მოვიდეთ ამ გამოძიებისგან და ამდენად დადგება ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის საკითხი, რა თქმა უნდა, შეიძლება დასვეს თვითონ სააგის სასამართლომ, რომელიც ახლა ამ საქმეს იხილავს, ქალბატონმა სუდამ აღნიშნა, რომ იქო თავდასხმა განხორციელდა მშვიდობის ყოფილებზე. მშვიდობის ყოფილები, პრინციპში მშვიდობის ყოფილები რეალურად არ ყოფილან რუსები, მაგრამ მშვიდობის ყოფილები იყვნენ იქ მხოლოდ რუსული კონტინგენტი, ხო? ცხინვალის რეგიონში და იმ მშვიდობის ყოფილების სიკვდილთან დაკავშირებით არსებობს კითხვებიოდ, რომ ის მათზე თავდასხმები განხორციელდა ორივე მხრიდან. ანუ ეს ან არ მესიამოვნა და შესაძლოა რომ დაისვას ჩვენი ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი და როდესაც ბევრს გონია რომ მაგალითად რუსეთის ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი დადგება რომს გამოიკვეთოს რუსეთის მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობა აქ ვერ წარდგებიან ისინი სასამართლოს წინაშე, იმიტომ რომ ისინი არ არიან შეერთებული რომის სტატუტს, ასევე რუსეთის კონსტიტუციით არ გადაეცემიან რუსეთის მოქალაქეები სხვა ქვეყნის სასამართლოს და სასამართლოებს ეს გათვალისწინებულია მათ შიდა კანონით და საერთაშორისო ხელშეკრულებებით და ასე რომ მე ვფიქრობ რომ ეს სასამართლო ჰააგის სასამართლო რომს გამოიტანოს ის გადაწყვეტილება და კარგი იქნება მივესალმები რომ გამტყუნდეს აქ ის მხარე ან რუსეთი რეალურად ეს მხოლოდ იქნება გადაწყვეტილება ფურცელზე ხოლო დასჯის მექანიზმი არ არსებობს რომ რუსეთის ვინმე ხელისუფალი წარსდგეს აი ამ სასამართლოს წინაშე ამიტომ მე ვფიქრობ რომ ერთნიშნულად აი ამის ასე გადმოცემა როგორც ჩვენი მედია გადმოცემს არ შეიძლება და ამასთან ერთად მე ცოტა საეჭვოდ მეჩვენება ამ ჰააგის სასამართლოს გააქტიურება აი ამ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების დათბობების ფონზე იმიტომ რომ შეიძლება ეს გამოყენებული იქნას იმისათვის რომ რაღაცა ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობის დალაგებაში ხელი შეეშალოს ამ ყველაფერს. ეხლა კი რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ ოკუპანტთან დიალოგის და მოლაპარაკების გარეშე ვერ დავიბრუნებ ჩვენ ტერიტორიებს და რამტოხან ჩვენთან არის ასეთი ტვინაღძობი ადამიანები, რომლებიც თვლიან რომ რუსეთთან ჩვენ არ უნდა დავილაპარაკოთ, არც ურთიერთობა არ უნდა გქონდეს და ისე ვიღაცა დაგვიბრუნებს ტერიტორიებს. რუსეთ და უკრაინას შორის დღესაც მიდის ომი. ეხლა ოფიციალურად არ მიდის რუსეთ და უკრაინას შორის, მაგრამ რუსეთი რო ჩართულია ფარულად ამ აპირისპირებაში, ეს არის კარგად ცნობილი და მიუხედავად ამისა, რუსეთის საელჩო კლავაც არის უკრაინაში და უკრაინაში კიდე რუსეთში კი უკრაინის საელჩო, ანუ ორი ქვეყნის საელჩოები არის. და რა პრობლემაა, რომ დიპლომატიური ურთიერთობები აღდგეს, აი ესეთ ჩემთვის გაუგებარია. თუ დიალოგი არ იქნა უფრო მაღალ დონეზე, ჩვენ საკითხს ვერ გადავწყვიტათ, მაგრამ მარტო ეხა კარასინი ლავროვის შეხვედრებით ეს საქმე და ეს პრობლემა ვერ დაიძრება და ისე უწარმოაჩენ სიტუაციას, იქი ჩვენ გქონდეს რაღაცა რუსებს გქონდეს შესახვეწი ჩვენთან. ჩვენ გვაქვს შესახვეწი. და ამასთან ერთად რაღაცა იმეებს, რა ქვია, ულტიმატუმებს და წინაპირობებს რატო ვაყენებთ ვერ ხვდებით. ანუ როდესაც მოლაპარაკებების დროს რაღაცა იწყება მოლაპარაკება და მხარე რაღაცა ულტიმატუმს აყენებს ის ქვეყანა, რომელსაც აქვს რაღაცა კოზირები ხელში და რაღაცა ბერკეტები აქვს. ჩვენ რა კოზირი გვაქვს და რა ბერკეტი გვაქვს, ერთი ჩემთვის გაუგებარია. როდესაც ჩვენ ვართ რაღაცა ცუდ პოზიციაში, წამგებიან პოზიციაში ვართ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ჰააგის სასამართლოს, როდესაც არის საუბარი, როდესაც რაღაცა ისეთი იურიდიული შედეგი ამას დასჯის რეპუტაციის კუთხით, რა თქმა უნდა, დიდი ზიანი მიადგება რუსეთს, თუ კი ისინი დადანაშაულები იქნებიან, მაგრამ იურიდიული შედეგის კუთხით, რომ აქ ვინმე დაისაჯოს, ეს ამისი ალბათობა გამორიცხულია, მაგრამ ნუ გამოვიყენებთ ამას იმისთვის, რომ რაღაცა დაზრული ყინული, რომელიც გალღვა, ისევ კვლავ ყინულად იქცეს და კვლავ პრობლემად დარჩეს ჩვენი დიალოგი, იმიტომ რომ დიალოგის გარეშე ჩვენ ტერიტორიებს ვერ დავიბრუნებთ, ვინაიდან ომის თავი ჩვენ არ გვაგვაჩნია სამწუხაროდ, რომ ომით დავიბრუნოთ დაკარგული ტერიტორიები. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად რეალურია ეს დასკვნა და რის საფუძველზე შეიძლება ყოფილიყო ეს საუბარი იმაზე, რომ ნაციონალების
სამწუხაროდ ევროპის საბჭო არის დაკომპლექტებული სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებისგან და ჩვენ რაღაცა ზედმეტად არ უნდა მტკივნეულად არ უნდა აღვიქვათ აი ეს გადაწყვეტილებები. Რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო, როდესაც დაგდებენ ბრალს იმაში, რაც რეალურად არ არის ესე, იმიტომ რომ რაღაცა მედიაზე ზეწოლაზე იყო საუბარი და ეს ხო აბსურდია, იმიტომ რომ დღეს საქართველოში რომ მედია თავისუფალია, არსად და არასდროს არ ყოფილა ისე მედია თავისუფალი. ეხლა თუ ვიღაცა რომელიღაცა ტელეკომპანიის საქმეს იხილავს სამოქალაქო წესით სასამართლო და ორი მხარე დაობს, აი რა შუაშია აქ პოლიტიკური ნიშნით დევნა. მე აქ რაღაცა უფლებადამცველზე მასე ამერიკაში ხდება და სხვა ქვეყნებში ხდება რაღაცა ესეთი გამონაკლისი შემთხვევები და ცუდია და ჩვენ დავგმეთ ეს, მაგრამ ერთი კონკრეტული შემთხვევის გამო რომ ვიღაცას თავს დაეხსენ, არ შეიძლება ჩვენ აღვიქვათ, რომ ახლა ჩვენთან ადვოკატების დევნა მიდის. ამას თვითონ ნაციონალური მოძრაობაცაც უჭირს ამისი თქმა საქართველოში, რომ ჩვენთან მიდის ადვოკატების დევნა. და ეხლა ეს გადაწყვეტილებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმით იყო განპირობებული, რომ სახალხო პარტია, რომელიც არის წარმოდგენილი დღეს და მისი ხელმძღვანელი არის სწორედ დღეს ევროპის საბჭოს თავმჯდომარე, სწორედ აი აქედან გამომდინარე სახალხო პარტიასა და ნაციონალებს შორის არის საკმაოდ სერიოზული ალიანსი, ისინი არიან რაღაც ერთ კოალიციაში გაერთიანებული. აქედან გამომდინარე ეს გადაწყვეტილებები და ეს მიდგომები ჩვენთვის არ უნდა იყოს გასაკვირი. ახლა მართლა სირცხვილია და რაღაც ახლა კომიკური სიტუაცია, როდესაც გვიგი უკულავა, რომელიც სასამართლოს მიერ იქნა დადანაშაულებული და დამტკიცებული აქვს ბრალი პოლიტპატიმრად იქნას მიჩნეული. გიგი უკულავას გაასამართლა სწორედ სააკაშვილის მოსამართლეებმა და თვითონ იმ ზოგიერთ ბრალდებებში პრინციპში გამართდა კიდევაც, ხო? და ამიტომ ეს გადაწყვეტილებები, რასაც ჩვენ გებულობთ ამ სახალხო პარტიის და ევროპის საბჭოს სახელით, ეს ზედმეტად მტკივნეულად არ უნდა აღვიქვათ, იმიტომ რომ ეს არის სარეკომენდაციო ხასიათი ჯერ ერთი, აქ რაღაცა გათვალისწინებას და როდესაც არის საუბარი სარეკომენდაციო ხასიათის არის და მე კიდე ეს არის პოლიტიკური პარტიების ერთობას ევროპის საბჭოში წარმოდგენილი არიან სხვადასხვა პოლიტიკური დაჯგუფებები. ჩვენ უფრო უნდა აღვიქვათ და უფრო უნდა გავითვალისწინოთ, მე ვფიქრობ, გაეროს და სხვა ისეთი ორგანიზაციები, სადაც სახელმწიფოებრივ დონეზე წყდება და სახელმწიფოებს გამოაქვთ სხვადასხვა მიმართულებით გადაწყვეტილებები, ვიდრე ის რომ რომელიღაცა პარტია, რომელიც გარკვეულწილად ტენდენციურობაში უკვე პრინციპში მათ ტენდენციურობაში ეჭვი არ გვეპარება, ჩვენ იღებს გადაწყვეტილებებს სხვადასხვა მიმართულებით. ყველაფერი შეიძლება ხელისუფლებას დააბრალოს, მაგრამ მედიაზე ზეწოლა და როდესაც თითქმის ყველა მედია დღეს ოპოზიციურია და ხელისუფლებას არც გააჩნია რამე ბერკეტი რომ რაღაცა თავი იმართოს თუ არ ჩავთვლით რაღაცა იმ 20-30-ის რაღაცა 15 წუთიან საინფორმაციო გამოშვებას ყველა საინფორმაციო საშუალება ოპონირების რეჟიმშია და პრინციპში ხა თუ არის პრობლემები საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის ეს არ არის ისეთი დოზით რომ ჩვენ ეხა განგაშის არის შემოწმული. რა თქმა უნდა, ქვეყანაში არის გარკვეული პრობლემები, მაგრამ ეს არ არის იმ დონის, რომ ქვეყანა მოინათლოს რაღაცა დიქტატორულ ქვეყანად და რაღაცა პოლიტიკური რეპრესიების ქვეყანად, რომელიც სამწუხაროდ გაისმის ხოლმე აი ამ საბჭოს რაღაცა გადაწყვეტილებებში და რეზოლუციებში.